ნინოშკა, დღეს მოგიყვანეთ საკრალურ ადგილას. მე მინდა რომ ვიპოვოთ ეს ადგილი და ასევე გვითხრათ ამ ადგილის შესახებ. თქვენ გაქვთ 5 წუთი. რაღაც სიზმარი ვნახე. ხალხი იყო ძალიან ბევრი და ვიღაც ქალი ძალიან ძლიერად კიოდა. დღეს ჩემი ბერეგინიათი, ანუ სათამაშოთი ვიმუშავებ. კარგად ხედავს. აქეთ მეუნება რომ არა. აქ ვიღაცა არის. ენერგია არ მომწონს. ორი ადამიანი, აი სადღაცა აქ. ქალი, ქალები, დიდი და პატარა. ბავშვები. ზუსტად ვინც ქალი დამესიზვრა, იმის კივილი. ბრახ, რაღაცა შეჯახება, ბრახ, რაღაცა ძლიერი შეჯახება. ავტომობილია რა არის, მუქი ფერის არის და აი ძალიან სიჩქარე მოდის. აი იქეთ სხვა ფანტომები არიან. აი იქედან ვხედავ ბიჭს. აი აქ დგას ბიჭი და მოკლეს.